ახმეტის მუნიციპალიტეტში 4 კილომეტრიანი დახურული საირიგაციო ქსელი კეთდება. ოჟიოს გამანაწილებლის სარეაბილიტაციო პროექტს სოფლის მეურნეობის სამინისტროს შპს საქართველოს მელიორაცია ახორციელებს. სამუშაოების შედეგად მუნიციპალიტეტის ორი სოფლის მოსახლეობამ 300 ჰექტარი მიწის ფართობის მოსარწყავად აღდგენილი საირიგაციო ქსელით უკვე მომავალი სარწყავი სეზონიდან უნდა ისარგებლოს. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამელიორაციო კომპანია ახმეტის მუნიციპალიტეტში ახორციელებს სარწყავი საირიგაციო მაგისტრალის და გამანაწილებლის სარეაბილიტაციო პროექტს. ამ პროექტის დასრულების შედეგად, რომელიც ამ თებერვალში დასრულდება, ორ სოფელს, ხორხელს და ოჟიოს მიეწოდება სარწყავი წყალი. მიმდინარე პროექტი ითვალისწინებს ალაზნის გამანაწილებელი დახურული ქსელის მოწყობას. შედეგად 300 ჰექტრამდე ტერიტორიაზე შესაძლებელი გახდება ახმეტის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებისათვის გამოიყენონ თანამედროვე სარწყავი ტექნოლოგიები.